კიდევ ერთხელ გამშვიდობისა, უკვე ანუ კიდე სამშვიდობისა და ჩვენ შემოგვიერთა ბატონ გოჩა ჯოჯუა, ქრისტიან დემოკრატის თავკაცი, ქრისტიან დემოკრატების და ბატონ გულბა და ბატონ გოჩა. მოდით ახლა საქართველოზე ვისაუბროთ. ჩვენ გავაკეთეთ მოთხოვნა, ასე ვთქვათ, სოფლიოში რა ხდება და როგორ, თუმცა მე დარწმუნებული ვარ მაინც, რომ ლეპენის გამარჯვება საფრანგეთში და გერმანიაში შოლცის დამარცხებამ რაღაცა აი ეს ორი მომენტი თავის სათქმელს იტყვის, თუნდაც გერმანიასა და საფრანგეთში, მაგრამ მოდი ჩვენ იქეთო ვიტიროთ, როგორც ნათქვამია. ძალიან ძიმე ვითარებაშია დღეს საქართველო. და ისე პრობლემა ერთად გომის და ეს ბუნებრივი პრობლემაა, მე როგორც ვიყურებ სამწუხაროდ, მაგრამ რეალობა ეს არის. თქვენი აზრი მაინტერესებს, აი რა გამოიყვა საქართველოს ამ ვითარებით და გამოსაყვანი როა თან ხვდებით თუ არა? არ ვიცი, მაგაზე მე მგონი მაყურებელთა და ყველა თან ხვდებით. თან ხვდებით, ხო? გასაგვირო. რომ ახლა უნდა საქართველოს სამშობლოს უშველოთ. თან ხვდებით. აი თუ პირველი პირველ რიგში ასაკურველია მოგესალმებით, პირველ რიგში სტუდიაში მიგესალმებით, ბატონ გულბაც ნინო მოგესალმები. მე სამწუხაროდ ისეთ შეხვედრაზე ვიყავი, რომ ვერ მოგისმინეთ, მაგრამ აი დარწმუნებული ვარ, როცა გადმოვდივარ თუნდაც ჩვენს ქვეყანაში რა ხდება, ხო, იმისათვის რომ სრული ანალიზი გააკეთო, აუცილებლობა იცოდე რა ხდება ჩვენს გარეთ. ხო, ამას რატო ვამბობ, რომ მიუყვეთ რა, ხა ჩვენ სამნის ხედავთ, საუბრობთ და ადამიანები გვისმენენ, რაღაცა ნაწილს უჩდება კითხვა, რაღაცას ალბათ ჩვენც პასუხობთ, რაღაც არგუმენტებს ისმენს. ხო, ჩვენ ზარები შეიძლება მივიღოთ, ხო, და ანუ მოდით აი ესე შევხედოთ, ჩვენი ასე იყო არა მარტო ჩვენი ისტორიის განვითარებაში, არამედ ნებისმიერ მსოფლიოს სახელმწიფოს განვითარებაში დიდ როლს თამაშობდა ხოლმე საგარეო ფაქტორები, იმიტომ რომ არ ვცხოვრობთ ხო რაღაც კოლბაში და არა ვართ მარტო არ ვიხარშებით ჩვენს წვენში და ჩვენზე წარმოიდგინე ისეთ დროსაც კი დავით აღმაშენებლის დროც თუ გავიხსენებთ და თუნდაც თამარის დრომდე გადავალ, სადაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენთვის იყო ოქროს ხანა, ხო, ყველაზე მეტი სუვერენიტეტი ჰქონდა, ჩვენც ანგარიშს უწევდით, ხო, ჩანს ეს ის ისტორიაში, უბრალოდ შეიძლება ისტორიკოსები ამ კუთხით ისე როგორც ვთქვათ დღეს აი მე-20 საუკუნის ერთ-ერთ ფლიმე რო აი ტოიმბი არის ვთქვათ ძალიან ბევრამეში ასწავლის ადამიანებს აზროვნება როგორი უნდა ჩამოაყალიბო, ანალიტიკა როგორი უნდა გააკეთო, ხო? აი ჩვენს ქვეყანაში ხო თუ როგორ უნდა დაალაგდეს სიტუაცია, ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული ალბათ იმ ნაწილში, როცა თქვენ საუბრობდით აი წინა ნაწილზე თუ რა ხდება მსოფლიოში, ხო? აი ახსენეთ შენ საფრანგეთის სიტუაცია, ხო, ახსენეთ ვთქვათ გერმანია ნიაში რა ხდება, ეს არის ის ნაწილი, რომელიც ჩვენთან ყველაზე ახლოსაა და ასევე დღეს სხვათაშორის წამოიწია თემამ ამ ლიბერალურ ტელევიზიებში, ჩინეთის ასე ვთქვათ უფრო ნეგატიური კუთხით დანახვების მცდელობა იყო იმაში, რომ აი ჩინეთი ცდილობს იმაში რა ქვია ცხინვალში რაღაც გარკვეული ურთიერთობების დამყარებას, რაშიც მესმის და ვეთანხმები იმაში, რომ რასაკვირველია ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ანუ საქართველოს იურიდიულად საქართველოს ხელისუფლებასთან უნდა იყოს შეთანხმებული ნებისმიერი თქვათ მათი მოქმედება, მაგრამ როცა ვატყობთ ახლა ჩვენს ქვეყანაში მაგალითად ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ, ხო, რა არის ჩვენი ამოცანები, მე ამ ამოცანებს რამდენად ასრულებს ხელისუფლება და ოპოზიცია, ჩვენ რა შვებით თვითონ, როცა თავს მოვიაზრებთ რომ ოპოზიციაში ვართ და ხელისუფლებაში არა ვართ, ხო, აი ეს ყველაფერი კიდევ ამბობ დამოკიდებულია იმაზე, ჩინეთმა შეხედა თქვენ რახან არაფერსაც არ აკეთებთ და იწყო თვითონ მოქმედება. ასე გააკეთებს ნებისმიერ ჩვენს ქვეყანაში ახლა ჩვენი ბედი, არ ვიცი, შეიძლება საკამათო საკითხს ვამბობ აქვე, არა თუ მაყურებელთანაც და შეიძლება ვთქვათ არც ნინო, არც გულბათი არ დამეთანხმოს, ბატონ გულბათი ამაში, მაგრამ ახლა მდგომარეობა ისეთია, რომ ჩვენს ბედზე თურქეთი, ირანი, ჩინეთი, რუსეთი, ევროპა, შტატები, სულ ყველა ჩართული. ეხლა შენი ამოცანა რამენაირად მოახერხო ამათი ინტერესები როგორ არის, როგორ დააბალანსო და ისე წარმართო, რომ რუსული კანონი რომელიც მიიღე რად გიღირდა, აი მე ამას რატო ვამბობ, ის რომ რუსული კანონს რატო უწოდებ? არა, ის რასაც დღეს ქვია ტრენდში, ესეა, მე ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, ეს კანონი ქართულია დღეს მოსახლეობის გარკვეული აქტიური ნაწილისათვის, ეს ნაწილი ცდება და რატო აუყვეთ ამ აქტიურ ნაწილს გოჩა, თქვათ რომ ეს არ არის რუსული კანონი, მაგრამ ამ კანონის მიღება რამდენად იყო აი ეს ხო აქ მივდივართ რა, რომ შეგეძლო თუ არა ამი კანონის
მიუღებლად რუსეთთან ურთიერთობა ისე დაგელაგებინა როგორც შენ გსურს და ასევე ისე არ გაგემწვავებინა ურთიერთობა ევროპასთან და დასავლეთთან რაც მიიღე ამის აცილება შესაძლებელი იყო თუ არა ამას რატო გეუნები იმ ამოცანის შესრულებისათვის რომელი ამოცანაც სინამდვილეში ამ ქვეყანას აქვს ამ ქვეყანას შანსი აქვს დღეს ამ ქვეყანას შანსი აქვს რაც მე ჩამოთვალე სახელმწიფო ყველას ინტერესი იკვეთება აქ როცა ასეთი კვეთა და როცა ის ერთპოლუსიანი საბჭოთა კავშირის დაშლის მერე არსებული ერთპოლუსიანი სამყარო შეიცვალა და ეს რუსეთმა კი არ შეცვალა მარტო რუსეთმა დაიწყო მაგრამ შეცვალა ჩინეთმა და ამის მერე გახდა მინიმუმ 4 პოლუსია ეს არის 2 ერთად მდგომი ეს არის ამერიკა და ევროპა და პლუს კიდე 55 ან უკვე ჩამოშლა მიდის დანარჩენი პოლუსების და 2 პოლუსი რუსეთი და შეერთებული ისა რა ქვია რუსეთი და ჩინეთი ანუ ჩემთვის როგორც ქართველისთვის როგორც ამერიკელისთვის ჩინეთი და რუსეთი ერთია вот ამერიკული ხედვა, იმიტომ რომ მას ესე აქვს დანახული. თუმცა რუსეთს თავისი ნიუანსები აქვს, რაც არ აქვს ჩინეთს და ჩვენ ქართველები ასე თუ ხედავთ. ამერიკული თვალსაჩინოდან გამოვშვებთ. ამერიკელი როცა ასე ხედავს, მას აქვს თავისი ამის არგუმენტი. მას აქვს თავი ამისი ფუფუნებაც, რომ ასე ხედავდეს, რომ ის ვინც არ არის მასთან, არა ამერიკას ამხელა ეკონომიკა, ძალა, ყველაფერი აქვს ეს ფუფუნება. რამდენად გამოუვა სხვა საქმე. მაგრამ ამის ფუფუნება ჩვენ როგორ უნდა შეგვიძლიათ მე მესმის პროამერიკელებს რომლებიც ამბობენ რომ რუსეთი და ჩინეთი მათთვისაც იმიტომ რომ ამერიკულად აზროვნებენ ერთია მაგრამ როგორც ქართველისთვის ესენი ერთი კი არა საერთოდ გამოჩნდა რომ თურმე სულ ყველა ქვეყანას და არა თუ ქვეყნებს სუვერენულ ქვეყნებს თურმე პალესტინას და ჩემთვის საინტერესოა აფხაზეთი ცხინვალი მათაც კი აქვს შანსი იმისი რომ დღევანდელ სიტუაციაში ისია სოფლიოში დალაგებული ყველაფერი მათაც ითამაშონ თავისი როლი მათაც თავისი პრეტენზია გააჩნდეთ თუმცა შენ როგორ მოიქცევი და როგორ გააკეთე აბსოლუტურად გეთანხმები ამ პათოსში უბრალოდ აი მაგა თქვენი აზრით მაინტერესებს გულბათ აიც რა მაინტერესებს შენ ამბობ რომ მაინც ყველაფერს უკავშირებ ამ კანონის მიღებას არა ეს კანონი საბაბია იმ დიდი მიზეზების თორე ეს არის საბაბი ეს საბაბი არ იქნებოდა იქნებოდა სხვა ცდელობა იყო რამოდენიმე მაგრამ შენ რომ ხელისუფლება ხარ აი შენ როგორ ვერ შეძელი რომ ის რაც ასეთ სიტუაციაში დაპირისპირებაში და ორ პოლუსიანობაში შეგიყვანდა დღეს ხომ სინამდვილეში როგორ არის თუ ამერიკელი არა ხარ რუსი ხარ ასე ფიქრობს პროამერიკელი რუსი როგორ ფიქრობს თუ რუსი არა ხარ მაშინ არა რუსი არ ფიქრობს ეგრე მაშინ ამერიკელი ხარ რუსი არ ფიქრობს იმიტომ რომ ამისი ანუ უყურე რა გახდა ჩვენთვის შანსი სწორედ ამიტომ ვიცა ანუ შეიქმნა ის გარემო როდესაც თუ რუსი ესე არ ფიქრობს თუ ჩინელი ესე არ ფიქრობს თუ თურქი აი თურქეთი ხო ეს არის ნატოს წევრი ქვეყანა, რომლის ფუნქცია იყო, როგორც ნატოს წევრი ქვეყანა, შემაგავებელი ყოფილიყო საბჭოთა კავშირის იმ დროს და ამიტომ მას ატომური იარაღი ჰქონდა შეტანილი. თურქი საქართველოსგან განსხვავებით და თურქეთში განწყობები ანტირუსული ისეთი არა როგორც ჩვენთან. არა და ის ქვეყანა არის ხო შექმნილი ამისთვის. ანუ ჩვენთან უფრო მეტია დღეს ანტირუსული განწყობები ვიდრე თურქეთში, იმიტომ რომ თურქეთი სუვერენული სახელმწიფოა. ძველი იმპერია, დიდი ხანია მას მოპოვებული აქვს თავის სუვერენიტეტი, რა ჩვენ გვაკარია. აქვს თავის ინტერესი და მომენტი ნახა ახლა. მომენტი იმისი რომ მან ერთის მხრივ შეინარჩუნოს დასავლეთთან კარგი ურთიერთობები, იმიტომ რომ ჭირდება ეს აუცილებლად. მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს იმის ხარჯზე რომ დაძაბოს ურთიერთობა რუსეთთან, დაძაბოს ურთიერთობა ირანთან, რომელთანაც რაც არსებობენ ისინი, რაც იმის მერე, რაც ბიზანტია დაეცა და ოსმალები შემოვიდნენ, ჩათვალე და იმათანაც კი პოულობენ საერთო ენას. ასეთ სიტუაციაში საქართველოს შანსი აქვს. საქართველოს შანსი აქვს იმისი, რომ სინამდვილეში უყურე როგორ ჩვენ ეხლა ვიწყებთ ჩამოყალიბებას, რაც ევროპაში მოხდა. ევროპაში ხო როგორ გადანაწილდა? ერთი მხარე ეძახი ჩვენ გამიმარჯვეთ, მეორე მხარე ეძახი ჩვენ გამიმარჯვეთ. საქართველოსი ვიძახი აქაც ხარეება თავად გაყופილი. ერთი ამბობს რომ რასლაპარაკო მოვიდნენ ისე ვისინი, ვინც უნდა დარჩენილიყვნენ, მეორე გეუბნება რასლაპარაკო მემარჯვენეები მოვიდნენ. ხო? ამასაც კი ასეთი დაპირისპირების რაკურში განვიხილავ. არა, ეს მოცემულობა, ნახე რა შეასაქმე. ეს არის ის რეალობა, რომელიც წლების განმავლობაში იქნებოდა და დააგვირგვინა კარგად ქართულმა ოცნებამ. ხო და სხვათაშორის ეს არ მომხდარა ოფიციალური დასავლეთის დიდი მონდომების გარეშეც. მოდი ესეც ვაღიაროთ, ხო? მე უბრალოდ მაინტერესებს, ესე იგი, რუსეთთან ურთიერთობის დასალაგებლად მიიჩნევ შენ რომ სჭირდება და ქართულ ოცნებას ეს კანონი? არ ვიცი. მე მაინტერესებს ახლა ამასთან დაკავშირებით რა ვიტყვი, მე იმიტომ რომ ბატონ გულბათი ჩავხდოთ, მე ერთი რამეს ხედავ. არ ვიცი სინამდვილეში რატო ამას რატო ვამბობ. გამიმდან გამომდინარე რომ პოლიტიკური დათვლები და ის ინსტრუმენტები, რომლებსაც ჩვენ ვიყენებთ დათვლისთვის,
Ivanishvili შემთხვევაში ეს არ მუშაობს. Ის რაღაცა სხვა ინსტრუმენტებით, სხვა რაღაცებით, პარამეტრებით ზომავს და სრულიად სხვა სივრციდან ლაპარაკობს, იმიტომ რომ არც ერთ პოლიტიკურ, რაც აქამდე ხელისუფლებაში მოსული და თუნდაც აი ეს კანონი რატომ იყო, ხო? არ ჯდება. Თუ ეს რუსეთისთვის იყო გასაკეთებელი, შეიძლება და თუ არ ეს ყველაფერი, ანუ შედეგის თვალსაზრისით მიგეღო ისე რომ ეს კანონი კი არა, სხვა რამ ყოფილიყო გარანტია. რატო აკავშირი? აი ეს კავშირი მაინტერესებს. ესე იგი, თუ ეს რუსეთის ეს ამერიკელმა დააკავშირა რუსული კანონი და არქო ამერიკელმა. არა, მე ეს მაგრამ ეს ამერიკელები ბევრს ისულელებს ამბობენ და ჩვენ და საზიანო და ამიტომ ჩვენც ავიტაცოთ ახლა და იმათი რიტორიკით ვისაუბროთ და ეს არის ჩვენთვის საქართველოს მოსახლეობის ყველაზე აქტიური ნაწილი სტუდენტებისთვის ეს კანონი არის რუსული ამიტომ ჩემთვის მე რომ მათ აუხსნა რომ ეს რუსული არ არის ეს იქნება წყლის ნახვა მე მათ უნდა აუხსნა ერთი რამე რას ნიშნავს სუვერენიტეტი შენი ამერიკელობა იმის გამო რომ რუსეთთან ხარ დაპირისპირებული და ამიტომ ხარ ამერიკელი, ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ სუვერენული იყოს. საკმარისი კი არა, ეს არის დამღუპველი იმისთვის, რომ იყოს სუვერენული. პირველი ეტაპი, ნუ სანამ ეტყვი დამღუპველი, იმიტომ ჩაქვთოს რომ რუსი ხარ. ამიტომ ჯერ უნდა უთხრა რომ მოდი დაფიქრდი და მართლაც საჭიროა რომ ეს ადამიანები დავაფიქროთ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვინც გვიყურებს, ეს ახალგაზრდობის ნაწილი ნაკლებათა. ჩვენ გვიყურებენ ისინი, ვინც მშობლები არიან იმ ახალგაზრდების. აი ისინი როგორ უნდა ელაპარაკონ, თორე ძალიან ბევრმა ჩემმა მეგობარმა მითხრა რომ ხა შვილს ხوار დაუპირისპირდებიო და მის მხარეს ესეც რას მახსენებს სხვათა შორის აი ძალიან ბევრი მამაში ნაცრების დროს მითხრა ჩემი შვილი აიცრა და მეც მე ხა იმას რამე და ესე შენ იცრები იმიტომ რომ იმას რო რამე დაემართოს მე შე რა დღი გიღირს სიცოცხლე ესე გამოდის ესე იგი იმიტომ რომ ნახე ამ რიტორიკაში მე რა გაუცნობიერებელი სოლიდარობაა უამრავი ჩემი ახლობელი ხო ახალგაზრდა იქ დგას მაგრამ იმიტომ რომ ისინი იქ დგას მე ხა ვერ ავყვები ამ სისტემას და იქ მეც მივდივარ კაცო იმიტომ რომ ჩემი ჩაულებები რამეა არ მე მესმის ხო მე რა მინდა გითხრა იცი რომ აი ეს მოდი ჩვენ ვაძლიერებთ იმ რიტორიკას რითაც ისინი დაუშვათ სარგებლობენ დღეს განაჩვენ ხელს უშლით ან ვუხსნით რამეს არა ჩვენ რა ხან ესეა მოდი ესე იყოს მაგრამ აი ხა მე მაინტერესებს რა სიტყვის გულბაათი როგორ მოვიქცეთ ჩვენ თითოეული ახალგაზრდა ის ჩემიანია, შენიანია, ჩვენი სისხლი და ხორცია, ქართველია, ხო? ან ვინც არ უნდა იყოს და სადაც არ უნდა იყოს, ჩემთვის ძალიან ფასეულია, ხო? მაგრამ ეს იმიტომ რომ ახალგაზრდები ცდებიან, ამიტომ მე შევცდე, მე აღარ შევცდები და არ შევცდები, იმიტომ რომ ის ცდება. ის არ არის ამ შემთხვევაში მაგას. აი ეგ არის, ამისთვის არ არის აუცილებელი რაღაცა ის, რა ქვია, დასჯითი მექანიზმები. ამისთვის არის რაღაცა მოსანახი გზა, თორე აქ შენ ისე ამბობ ჩემო ახალ გაზდავრო. კარგი, მაშინ მე შენ წამოყვები ამ რიტორიკას. არა, არ წამოყვები. არა, ესე ვერ დაარწმუნებ. ყურე, ერთ რამაზე შევთანხმდეთ. რა, თუ რაღაცაში, ხო, თუ რაღაცაში არ მოყვები, ისე ჩვენ კომპრომისებს და დასაწყისშივე თუ გეუბნები რომ შენი გზა მცდარია, მაშინ ჩვენ ვერ ვღარულაპარაკებ. აი ცი რა არის იმისი არ იყოს ვიზებთან დაკავშირებით. ჩემთვის ახლა მაგალითად ხო ერთი ვიზა რა თმინდა, ერთი წინ იმაშიც თქვი გაგრაში ჩამოყანა და სოხუმში და ცხინვალში თხათა შორის. ამ ვიზასაც ხო ორი სახე ქონდა. ნახე რა შეესაქმე, იქაც ისა ძალიან ბევრი რამ მაკავშირებს ცხინვალთან. იმიტომ რომ ის ესმის სახლიც გონდა დეიდა ჩემს და ასე შემდეგ. იქ იმაში რა ქვია, გაგრაში ბიძა ჩემი მთავარი ექიმი იყო, მთელი ბავშვობა ჟოეკვარაში მან გატარებული. სოხუმი ჩემთვის ძალიან და ამერიკაში წასვლას, ხო? მე ოღონდ ახლა სოხუმში ჩამეყვანა. გაგრაში ხო შეიძლება რომ გააკეთო რომ სოხუმში ჩახვიდება. აი აქედან გამომდინარე ის გზა, რასაც ჩემ თავაზობ, რომ მე წავყვე ამ ბავშვებს ამ სიცრუეში. თუ პირიქით, აი ახლა მაინტერესებს გულბაათსაც ვკითხო და მე ზარია და ზარსაც ეპასო. აი საქართველოს რესპუბლიკაში გაზეთში ესეთი რუბრიკა იყო ადრე მათქმევინეთ, ძახე ხო? მათქმევინეთ. აი მათქმევინეთ. ამ რუბრიკის ფარგლებში ვიტყვი. კი ბატონო. მე ძალიან მომეწონა რაც ბატონმა გოჩამ თქვა, განსაკუთრებით ის ფრაზა, იმით ასე ვთქვა, დაგვირგვინა რომ აზროვნება ვასწავლოთ, დავაფიქროთ ეს ბავშვები, ფიქრი ვასწავლოთ და მე ამ დაფიქრებას ამით დავიწყებდი რომ რუსული კანონი ხო იძახით. აი მე დღეს მოვედი რუსული бенზინი იმეს ხა მანქანაში. ეხლა დიდი ალბათობა არის რომ ნუ ზაფხულში არა მაგრამ ზამთრის პერიოდში რუსული ელექტროენერგიით ვანათებთ ჩვენს ბინებს და ოფისებს და ასე შემდეგ. რუსული ფქვილით არის გამომცხვარი. ხორბალი. ხო, პური. და უამრავი კიდე რამე არის, რასაც აქვს განსაზღვრება რუსული. და თავისთავად
Хом, ეს არც ცუდია, არც კარგი, არის წარმოშობა. Თქო, თუნდაც კანონი, მე მგონი ჩვენ ამაზე წინა გადაცემაში ვთქვით, რომ იმას მნიშვნელობა არ აქვს, სადაური წარმოშობის არის ესა თუ ის კანონი. Შეიძლება ვინმეს რუსეთი ძალიან არ მოწონდეს, მაგრამ იქ ნახოს სწორედ ის, რაც არის გადმოსატანი მისაღები ქვეყნისათვის, ხომ? Ახლა მოდი მე დავსვამ მეორე შეკითხვას. Აი ეს კანონი რო არის მეორე ახლა რომ უსირებს LGBT პროპაგანდის აკრძალვის შესახებ. ქალბატონო ნინო, არც ეს არის რუსული? კანონი. როგორ რატოა და იმიტომ რომ რუსეთმა მიიღო აბსოლუტურად ანალოგიური კანონი, ესენი იმეორებენ თან იმ პოსტულატებს, რაც ითქვა რუსეთში, რომ ჩვენ კრძალავთ ადამიანების რაღაც ურთიერთობის ფორმას კი არა. Арамет амас ჩვენ კრძალავთ რომ იყოს გამოცხადებული ნორმა საზოგადოებრივი ქცევისა რომ ეს არის რაღაც ფასეულობათა კატეგორიაში მისაღები და ჩვენ კრძალავთ ამის პროპაგანდას და ზუსტად ამ სიტყვებს იმეორებს ჩვენი ხელისუფლება და ახლა რადგანაც ეს რუსებისგან გაიმეორეს ამათ თქვათ ჩვენ რომ ცუდია ხო ვერ ვიკითხეთ მე მაგას ვამბობ მაგრამ მე ვამბობ ეს არის დიახაც რუსული კანონი რუსული კანონის გადმოტანის ცდილობა და იმედია წარმატებული იქნება. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ აი ამ კანონის მიმართ საკმაოდ ინდიფერენტული ვარ და მიმაჩნია, რომ აი რო თქვი თქვენ ეს რატომ იმ კაცმა რა მოსაზრებებით იქ არის კიდე ვერსიები, რა მოსაზრები ისეთი ეგზოტიკური, მაგრამ მაგას თავი დავანებოთ. აი ეს კანონი უფრო მისაღებია, მე მგონი, ჩემთვის. Certo, ამ კანონზე ყოფილიყო. Უბრალოდ ეხლა ირონია სიჭვევს ის, რომ უყურებ ეხლა ეს ხანდახან მაინც უყურებ ამ იმედი და ეს რაღაც ინტერნეტში ეს ამოჭრილ იმას და ესენი ეხლა გუშინ წინ რომლებიც უკეთებდნენ პირდაპირ პროპაგანდას ამ LGBT-ს. ესე იგი ყირაზე გადადიოდნენ იმ შოუებში. Ну, იქ უკვე აზრიც აღარა აქვს იმდენი გარყვნილება, რომელია ისეთი ტრადიციული, არატრადიციული, ხო, არაფერი არ არის იქ ტრადიციული, უკვე ამ თემაზე რომ დაიწყებ ტელევიზიით, არა? ის უკვე აღარ არის არაფერი იქ ტრადიციული. და ეხლა ეს ოღონდ იმ სისულელემდე არ უნდა მივიდეს, რომ აიცით ის ეპიზოდი ამოიჭრას, იქ იმას რაღაცა იმას მივაფაროთ. ხო და ну, ეხლა ბავშვობაში რომ რაღაც ისეთი იყო, мамаჩემი თვალზე ხელს მაფარებდა ტელევიზორში თუ ისეთი უმანკო კოცნაც იყო, მაგრამ ეხლა რა ვქნათ ჩვენ კინოთეატრებში მშობლებთან ერთად გაუშვათ ახალგაზრდები თუ კინოს დირექტორმა უნდა ხო, მოდი მაშინ საერთოდ უარი ვთქვათ ამ სიბინძურეზე, აქცენტი გავაკეთოთ ხელოვნებაზე და მსგავს რაღაცა ქმედებებს მივცეთ გასაგანი და ამ კიდე წარმოშობას შევეშვათ ის რუსული, ამით დავიწყებდი მე ბავშვებთან ლაპარაკს და ახალგაზრდებთან, რომ იმას კი ნუ მიაქცევთ რა არის რუსული, იქ რუსეთში რა ხან არის. ის შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ერთი სივრცე ვართ დღესაც, მოგწონს არ მოგწონს კიდევ მეორე პარა აქვს მნიშვნელობა. და ვართ პოსტსაბჭოთა სივრცე. და ის რომ ეხლა რუსეთი და საქართველო გარკვეულწილად პარალელურად ვითარდება რაღაც, ეს არის ბუნებრივი მოვლენა. ეს არ არის რომ ვინმე მთავრობას უნდა ან რაღაცა, ხო? ეს ბუნებრივია და თავისი ცხოვრება მოიტანა. აი ამას ვიტყვი და ეხლა რა ვიცი, აი ამ კანონზე და კიდე რა. ბატონო, ზარია, მოდით მოусმინოთ. საღამოშობისა უკაცრავად გალოდინეთ, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. დიდი მადლობა, პატრიოტებო. ძალიან მინდა რომ კარგ საქმეს აკეთებს. ეროვნულ საქმეს ჩვენი თავრობა და შეახსენეთ, ეხლა შეახსენეთ ახალ კანონებს ღებულობს და ეროვნება და მამის სახელი დაგვიბრუნო. პარტნიორობა გაუწიეთ ამ საქმეში, რომ ეროვნება და მამის სახელი დაგვიბრუნო პასპორტებში. კარგით, დიდი მადლობა, შევახსენოთ, რომ კი ბატონო, ერთს ვიტყოდი, სხვათა შორის კაი იმას გამიჩნდა, რომ ამბობდით კანონთან დაკავშირებით, როცა მიდიოდა საუბარი წარმოშობაზე. ოფშორების კანონი ამერიკული ხოა? ხომ არ დაუშვეს, რომ არსებობს ოფშორი, სადაც შეიძლება ვთქვათ ეს სივრცე, სადაც გარკვეულწილად თრად გამჭირვალე არ არის ყველაფერი. ბიძინა ივანიშვილი რა ხანღებულობს, ამიტომ თუკი შეიძლება იყოს ამ ადგილზე,
ამ კონსულებზე თუ კი შეიძლება აქ ის რომ იმ ოფშორებიდან ოფშორის ასე ვთქვათ მეორადი ის არის რა ქვია ის რასაც ამ კანონზე შემოხდა ეს ხო ამერიკულია ეს ხო ამერიკელებმა დაუშვეს ამ კანონზე რატო ვიძახი თუ არს ამერიკული კანონია ხო ანუ თვითონ შენ რომელი კანონი რა ისთვის გჭირდება ამას აქ შედეგობრივად რას გაძლევს ამას აქ მნიშვნელობა ხო აქედან გამომდინარე სინამდვილეში ეს კანონი ხო გადაიქცა პოლიტიკური გაყოფის პოლიტიკური ვექტორების კანონად და არა იმად რასაც უნდა ემსახურებოდეს ეს კანონი თორე შეიძლება ამაზე უფრო მკაცრს ახლა ევროკავშირი იღებულობს და ამერიკის შეერთებულ შტატებს კიდევ უფრო მეტი მკაცრს ხო მაგრამ როგორც იურისტმა მინდა გითხრათ რომ კანონი რომელიც მიიღება საქართველოში ის ქართული კანონია ხახნა და ამა ელემენტარულზე ნუღავი კანონად გავიგეთ ის კი არა ისიც მესმის ხო ბოლოს და ბოლოს ფორმულირება როგორი მიეცა ხო ამ იმას რატო სანქციებიც არ არის ის რაზეც ახლა საუბარია ამერიკის შეერთებული შტატებიდან იმიტომ რომ ჩვენ მაინც გვახსოვს მინიმუმ ორი მინისტრი ვიცით რომ რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში შევარდნაძის ხელისუფლების დროს ჩასვლა არ შეეძლო ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს მუშაობდა ხო ჩაულებრივად ვიცით და არავის არაფერი და არაფერი ეხლა მოიტანა სიტუაცია მამით კი არ ვარბილებ რამის ან აქამდე რატომ მიხვედი და მე ხო მაინც მოგიწევს დალაპარაკება იმიტომ რომ ჩაულებრივი რამეა ხო აი ბიზნესის ინტერესიდან გამოდის გავანებოთ თავი როგორც ну ადამიანი რომელიც იყო ბიზნესმენი ეს ადამიანი გახდა პოლიტიკოსი რაღაცები პოლიტიკიდანაც ისწავლა იმიტომ რომ кайხანი იყო ჩართული ამ საქმეში იმიტომ რომ რუსეთშიც გინდოდა თუ არ გინდოდა ფულს ვერიშოვიდი პოლიტიკასთან შეხება თუ არ გინდოდა იქიდან გამომდინარე დაწყებული დღემდე ოღონდ განსხვავები სხვა რაღაცაშია ხო აი პოლიტიკოსი იმის არ იყოს ხა იურისტი რო ხარ იმაში პროფესიით და მე პოლიტიკოსი რო გახდები ეს შენი იურიდიული იმას გეხმარება საფუძველს ასე ხედავ თუ ხარ ფიზიკოსი ასევე რაღაცაში გეხმარე ის ბიზნესმენობა ხო უნდა ეხმარებოდეს და ბიზნესიდან გამომდინარე საქართველოსთვის იმანაც ხომ კარგად იცით რომ ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოსში გავლენა რაღაცა გარკვეული ფორმით გჭირდება ბალანსებისთვის ისევე როგორც აუცილებელია უკვე ევროპასთან ასე ვთქვათ ურთიერთობა იმიტომ რომ ის ჩინეთი რომელსაც თავისი პოლიტიკა აქვს და რუსებთან შეთანხმებით იმიტომ რომ რუსები იძულებულები არიან რომ მასთან ერთად იპარტნიორონ, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის და ამან წარმოშვა ის რომ უკვე დანარჩენებსაც მიეცათ არაბულ სამყაროს, ირანს, ისლამს, თელს ფილიპი, თელი მსოფლიო აფრიკა, ყველა და მათ შორის ჩვენს გაგვიჭდა შანსი იმისი, რომ რავალ პოლუსიანში ვითამაშოთ ახალი წესებით. ეს ახ გაეროს ის წესები, რომელიც მეორე მსოფლიო ომის მერე იყო შემუშავებული, შევიდა უკვე ჩიხში. ანუ რაღაცა ახალი კეთდება. ხო, რუსეთმა თქვა, საბჭოთა კავშირის სამართალ მემკვიდრე ვარ, მაგრამ რუსეთი ვერ აღმოჩნდა იმ წონის, რაც ქონდა საბჭოთა კავშირის და თქვენს რო არაფერიც არ ახარ. და ამას მოყვა სწორედ ის, რომ ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნებში ის კი არა მიადგა პირდაპირ ნატო რუსეთის საზღვარს, ხო? აი ახლა იცვლება ყველაფერი. შენ როგორი შანსი გაქვს საქართველოსში და რა უნდა გააკეთო? ამოცანაში ეს ხელისუფლება თუ კი წარმოვიდგენთ რა აქვს მიზანი, რომ მას თუ სუვერენიტეტი სურს, არის ნორმალური, მაგრამ შესრულება მისი არის შეიძლება ძალიან კარგი ის კონდეს შენ რა ქვია განძა მიზანი რომ გადაარჩინო ადამიანი მაგრამ საოპერაციო მაგიდაზე შეცდომა დაუშვა და იმის მაგვირად რომ რაღაცა სხვა ოპერაცია და манипуляция გააკეთო გააკეთეს ხო და მოკალი ანუ ვერ შეასრულე ხო ჯერჯერობით მე ვერ ხედავ რომ ესენი ასრულებენ ძალიან დაპირისპირებაში შევიდა თუ ეს დათვლილი ქონდა როგორც მან თქვა ხა მე რასაც ამბობს იქიდან გამოვდივარ რას ფიქრობს ჩემი საქმე ძალიან ძნელია შეიძლება ჩემთვის ვივარაუდო მაგრამ ჩემთვის უბრალოდ არ მომწონს იმან ეს იფიქრა რაც თქვა ხო რა თქვა მე ვიციო რომ ეხლა ამას მოყვება გამოსულებიო მაგრამ მე ამათ ეხლა დავღლიო იმიტომ რომ იმის დროსო რა ქვია 21 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ რომ ენერგია დავცალო ამიტომ ჯერ ასეთი თქმა რას ნიშნავს ხო საერთოდ ამაზე რომ გამოდიხარ და პოლიტიკოსი გინდა არ გინდა პრეტენზია გაქვს კაცო პოლიტიკაზე ხო ქვეყნის ბეთს ყვეთ მოხვედი საპატიო თავმჯდომარე. მე ამას რატო ვამბობ? კეთილ განწყობილი ვარ მის მიმართ, არც ერთის მიმართ არა ვარ. როგორ შეიძლება მე განწყობა მქონდეს ადამიანებს თავისი ხედვის გამო, მაგრამ პასუხისგებლობები აქვს და ვერ შეძელი. დაცალი კი არა, ეს ენერგია დააგროვე და დღეს კიდე ურთულეს სიტუაციაში ვართ. დუღილი მიდის. კიდევ კარგი რომ ერთ მხარესაც რო ავიღოთ და მეორე მხარესაც ჯერჯერობით ჩამოყალიბებული არაფერი არ არის. ჯერ პროცესია და თანაც გეტყვი ერთ რამეს დინო. ოქტომბერში რა იქნება კი არა, ერთ თვეში რა იქნება, ამას ვერ გეტყვის. ვერც ძიმპინი, ვერც პუტინი, ვერც ბაიდენი, ვერც მაკრონი და ვერ, იმიტომ რომ
Ай, მივდივართ 30-ისთვის, დაძაბვით ომით და თანაც როგორც მომზადებული 30-ისთვის. Რა იქნება, კაცმა არის? ვათქმენოთ, ხეთორ კიდე გვეთქვის მათქმენოთ. რუბრიკიდან საქართველოს რუბრიკაში მოვასწარეთ ეს. ხო, არა, მართლა მაინტერესებს, აი როგორ ფე მოცემულობა ესეთია, ხომ? ეხა უნდა დავალაგო და ბალანსი აუცილებლად ჭირდება, მაგრამ სამწუხაროდ თუ მეთანხმები შეიძლება მოვწდები. იცი რა არის, გამოდის ისე რომ საქართველო უნდა ისარგებლოს იმ ორი დიდი ან სამი დიდი ძალით, ხა ევროკავშირზე აღარ ვლაპარაკო ფაქტობრივად. არა, ესეც ცალკე იქნება. კი, ხო, არა, ხო, და ამიტომ ხა ყველაზე მე ვამბობ რუსეთი და ამერიკა, ხო? ესენი თავისთავად უნდა მათ უნდა დააბალანსო და ჩვენ უნდა ისეთ ვითარებაში ვიყოთ, რომ აი ამ ბალანსით ვისარგებლოთ, მაგრამ აი ესე იცი რა, ხელის იმითი რომ უიმე არარუსულ კანონს და უიმე და აბა რა ვქნათ ახ სერიოზული საშეშროების წინაშე ვართ, არა მარტო ჩვენ ვისაუბრეთ, ხო? მთელი დედამიწა სერიოზული ზე კაცობრიობა, ადამიანი არის სერიოზული. საფრთხის წინაშე. ხო და აი ამ მოცემულობაში რა ვქნათ? როგორ დავაბალანსოთ ეს აი ეს ვითარება ჩვენ სასარგებლოა. კიდე დავესესხები ბატონ გოჩას, რომ და ეს სოციოლოგიაშიც, პოლიტოლოგიაშიც, სოციოლოგიიდან გამომდინარე ცნობილია, რომ ადამიანის აზროვნებაში ვერ შეხვალ black box ეძახიან, ანუ შავ ხუთს, რომ ესე იგი ადამიანს თავში რა აქვს, ის შეიძლება რაღაცნაირად გარკვეული რაღაც გამოიცნო მისი ქმედებებიდან გამომდინარე, ისევ და ისევ ქმედებებიდან გამომდინარე პოსტფაქტუმ, მაგრამ ის რაც შინაგანად აქვს მას მოტივი, ვერ გაიგებ. თუ კი რაღაცა ეს გარემო პირობები არ არის საამისო. ასევე მე ვიტყვი ამას, გადავიტან თელ ხელისუფლებაზე და მთავრობაზე, რომ ვერ გავიგებ მე რა მოძრავებს მათ. ახლა ჩვენ კი ვჟელობთ აქ რომ ასეა ისეა საჭირო, მაგრამ მათ რა მოტივია მოძრავებს საერთოდ? ბოდი ვთქვათ. რა მიდგომა აქვთ? ის რომ აი თქვენ რას აბზანებთ, გადავრჩეთ როგორც ერი, როგორც სახელმწიფო ქვეყანა, მართლა ეს არის? ხო, თუ უფრო კერძო ინტერესები არის აქ, უფრო რაღაცა დამდაბლებული მოტივები არის, რა უნდა ვივარაუდოთ? იმიტომ რომ ჩვენ ახლა ხელისუფლება რომ გააქტიურდა რაღაცა ультраპატრიოტული ლოზუნგებით, ეს არის ბოლო პერიოდში. აქამდე რა შვებოდნენ, ვინ უშლიდათ ხელს რა? კიდე ახლა იმას აბრალებენ იმ კელიდეგნანებს და ვიღაცეებს, რომ იმათი მოხო თავს მოხოვებია კოაბიტაცია. ვის წარმოადგენდა და მე მაინტერესებს, რომ 2013 წლის შემდეგ 2023 წლის ჩათვლით რა გაკეთდა ისეთი მათ მიერ, ამ ხელისუფლების მიერ, რომ საქართველო მომზადებულიყო ასეთი სტრესისათვის, როგორშიც ის დღეს არის. რაიმით იზომება ის, რომ ჩვენ მოვიმატეთ სუვერენიტეტი, ნაბიჯ-ნაბიჯ რისი გაკეთებაც შუმად შეიძლებოდა შედარებით უკეთესად. აი მაგალითად რო იძახიან, რომ რუსეთის სპეცოპერაცია რო დაიწყო უკრაინაში და რუსეთს დაადეს სანქციები, ხომ? რუსეთი ამისთვის ემზადებოდა, ხო ამბობენ? ემზადებოდა დიახაც, იმიტომ რომ იცოდა რუსეთის ხელისუფლებამ, რომ დასავლეთი ყველაფერზე წავა, რომ რუსეთს ჩაუფუშოს მისი არსებობა და გეოპოლიტიკური თავისუფლება. და იმიტომაც ვერ მოახდინა იმ სანქციებმა დიდი გავლენა რუსეთზე. კი, გარკვეულ გავლენას აუცილებლად მოახდენს და დღემდე ახდენს და მომავალშიც მოახდენს, მაგრამ გადამწყვეტი რაიმე პირიქით, უფრო რუსეთი გაძლიერებული გამოდის ამ კონფლიქტიდან როგორც ჩანს. და აი საქართველო როგორ ფიქრობთ თქვენ, გაძლიერებული გამოვა თუ ასე გაგრძელდა? ეხლა უკვე ინფორმაციები რომ არის, რომ ეროვნულმა ბანკმა ათეულობით და უკვე მგონი 100 მილიონზე მეტი გამოყარა რა დოლარები ბაზარზე და შემცირდა უკვე 4 მილიარდზე ცოტა მეტი აქვს, როცა გაცეთ თითქმის 5 მილიარდი იყო სავალუტო რეზერვები. ამაზე როგორი საგვაქვს პასუხი? და იქ რაღაც გაირკვა, რომ ახლა უნდა ოქროს შემოტანა ლონდონიდან.
საქართველოს კუთვნილი ოქროს ფიზიკურად შემოტანა და ვერ შემოაქვთ, იმიტომ რომ აქ არ არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ეს ოქრო შეინახო, ეხლა ეს მარტივი ხომ არ არის. არა და მე ვეთანხმები ამ შემთხვევაში ჩვენს ხელისუფლებას, რომ იქ სარისკოა. ეხლა ამათ ამ ლიბერალურმა იმან აიგდეს აბუჩათ, რომ ლონდონზე უფრო უკეთესი ადგილი, აუ იქ თურმე ისე დაცულია, როგორც ივანიშვილის ის იყო დაცული იმაში შვეიცარიულ ბანკში, ხო? არ არის ეს, რა თქმა უნდა, ეს ლონდონი იმიტომ ახთა ლონდონი რომ და საუკუნეების მანძილზე მტაცებლობდა ფრენსის დრეიკიდან მოყოლებული ნელსონით გაგრძელებული და გინდა ჩერჩილის დამთავრებული და ეს რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია, მაგრამ მე კიდევ ვკითხულობ, ამისთვის რამე გაკეთდა? რამე ვიცით ჩვენ ისეთი, რომ აი ქვეყანა დღეს შეხვდეს მომზადებული ამ სანქციებს და კიდევ ვამბობ, რომ დაადონ ეხლა სანქცია ამ ქართულ ჯგუფს, თუნდაც მარტო ერთს დაადონ სანქცია და სხვა ბანკებს არა. რა მოყვება ამას, ვინმეს გათვლილი თუ აქვს ნეტა, ვინმე თუ ფიქრობდა ამაზე? და ეს მაპატიეთ მოკრეტინო ეკონომისტები, რომ გუნდრუკს უკმევდნენ და აი რუსეთი ჩაიძირება და ეხლა დღეს გამოდიან და ამერიკას აგინებენ. ეს ხა ნუ ამას ქვია უპასუხისმგებლობა. ინდიფერენტული, ესე იგი საერთოდ აი ცოდნის მიმართ ეს ხალხი და ბავშვები ქმედებებში და განცხადებებში. და აი როგორ გინდათ ქალბატონო ნინო, რომ მე ვთქვა, რომ ჩვენ გადავრჩებით. ვერ ვიცი. სამწუხარო რეალობა არის. თუმცა არა, მე ვიცი, რომ გადავრჩებით, მაგრამ ძალიან დიდი სიზნელეების გავლა მოგვიწევს. აი ბატონი გულბათერასაც ამბობდა, სავსებით ვეთანხმები. რა არის ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი ამოცანა? პროგნოზირება სიტუაციის და მერე ამ პროგნოზირების მერე, იმიტომ პროგნოზირებაში ერთხელაც გეტყვით. ხა მე რაც მაქვს შეხება ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რაღაც გარკვეული ინფორმაციები აქ ხოლმე. ოღონდ მთელი არსი რა არის, ხანდახან ინფორმაციები რო არ კონდეს ჯობია ვიდრე კონდეს, იმიტომ რომ ინფორმაციამ შეიძლება ისეთი სულები გაგაკეთებინოს, რომ მე შეიძლება უარეს შედეგი მიიღო. ანუ მე ამას რატო ვამბობ? ანალიტიკური ის უნდა კონდეს ხედვა და პასუხისგებლობა იმისა, რომ აი ახლა მართლაც სანამ დაიწყებოდა უკრაინაში შეჭრა, უბრალოდ არაფერი სარჭირდება ხო Google-ში შეულე ნებისმიერს, ნახოს ტრაექტორია რუსეთის პრეზიდენტის მოძრაობის რომელ ქვეყნებში დადის. ხო, რატო დადის და მე რა ხდება, როცა შეიჭრა და მე იმ ქვეყნებთან არა იმისი ემირატების იმაში, საუდის არაბეთში, ირანში, ანუ იმ ქვეყნებში სადაც ნავთობი მოიპოვება. მან უკვე განსაზღვრა, იცოდა რა არო მოხდებოდა და თან საინტერესო რამე თქვა, ხო? ჩვენ აქამდე ესე ვსწავლობდი, რომ იმითო წავაგეთო. სოციალისტურმა ბანაკმა რომ ფასებსო ხელოვნურად ვადებდითო და ამიტომ მოხდა ჩვენი ეკონომიკა ჩამოინგრაო და ასე ვფიქრობდიო და თქვენ ახლა რასაც აკეთებთ, რომ ფას მიწესებთო იმაზეო, რა ქვია, ნავთობზეო, მაშინ როცა არც მოთხოვნა და არც მოპოვება, ორივე და იგივე დარჩა, იმიტომ რომ არაფერი ისეთი არ მომხდარა, რომ რამე შეცვლილიყო. ნუ თქვათ, აღარც ნავთვის მოპოვება საჭირო და აღარც მისი მოხმარება, ხო? ანუ ამას რატო ვამბობ? შენ რა გააკეთე? და დღესაც აი ამ კანონს რომ მივიღებდი, გამოვიდა და გვითხრა პირდაპირ მიტინგზე, რომ ამას ვაპირებ, ესე იქნება, მაგრამ ფინანსურად რა იქნება და რომ აი იმითო წამოუწიეს ოფშორების კანონი, რომელიც შემოგაკ და ახლოვებით ხვდები ალბათ, მარტო შენთვის ხო არ ფიქრობ, ქვეყნისთვისაც ფიქრობ რაღაცას, ხო? იმიტომ რომ შენი და ქვეყნის ინტერესი დაემთხვა ერთმანეთს, იმიტომ რასაც შენ ამბობდი, ეხლა აი მოდელი ავიღოთ რა, მაყურებელმაც რო გაიგო, შენ ჩამოთვალე ეხლა ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე ცენტრი პოლიტიკური ქვეყნებისა, იყო შტატები, ევროპა, ჩინეთი, რუსეთი, ხო? და რა გვინდა? ამათმა ომი შეწყვიტონ. ხო, ნებისმიერი ადამიანის შინაგანად ეს უნდა კონდეს ნებისმიერს, ვინც გვისმენს კი არა, რა ვიცი, ვინც დადის ქუჩაში, რომ აბა ამათმა თუ ერთმანეთს ატომური ბომბი ესროლეს, ისე რომ მეც არ მკითხეს, ხო, ჩვენ გამწირეს რა უბრალოდ, ხო, არ მინდა რა, რომ ამათმა ეს გააკეთო. ზუსტად იგივე მოდელი მიდის ყველგან, ნინო. აქაც რა უნდა გააკეთო? აქაც ხო იგივე უნდა გააკეთო. თუ იქ ამ 4 ცენტრ შორის ლაგდება, ამ საქართველოსში რომ 2 ცენტრად გინდა გაყופה. ლაგდება იმ 4 ცენტრ. იმ 4 ცენტრ შორის მივლენ ახამდე. ადრეთუბია, რა თქმა უნდა. ჯერჯერობით რასაც ვუყურებ, არის იმაზე ლაპარაკი, რომ ტაქტიკური იარაღის გამოყენება იქნება 21 საუკუნეში და გავიდეს და საჭირო იყოს და ნახოთ აბა როგორ იქნება, ხო? არა, ერთი განცხადებაც გააკეთა და ძალიან ესეთი ნიშან ძალიან საინტერესო, რომ ქვეყნები რომელთაც დაემუქრება და უშუალოდ ოფიციალურ დასავლეთი ეს მიაწოდებს იარაღს, ისევე როგორც ზუსტად ისე როგორც დასავლეთი ოფიციალური ასწვის. ანუ ესკალაციის ახალი ფაზაა ეგ ჯერჯერობით. ესეც თავდაცვის ერთი მექანიზმია. მაგრამ რა გვინდა?
ჩვენ ქართველები რო ვარ და რა გვინდა? ერთ ნაწილი ფიქრობს რომ მოგება უნდა, თუ რა რომ ერთ მხარემ მეორეს მოუგოს. და ეს ერთი მხარე რომ მეორეს მოუგოს, ამაზე დაწቀბული აქვს პოლიტიკა, ეხლა კი არა, დიდი ხნის წინ დაიწყეს ესე რომ მე როგორ დაიშლება რუსეთი და რა შეხვდება საქართველოს, ამას ფიქრობენ. ბიჭო, შეიძლება კონდეს ეგეთი რაზია ლაპარაკი კაცო. მე არ ვეთანხმები სხვა რამეა, არგუმენტები ჩემი სხვანაირია, მაგრამ იმას ესეთი როა კონდეს. არაფერს არ უშლიხელს, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ეს ყველაფერი იქამდე მიდის, რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ იმას რო ესურის, ისურის რუსეთი ამ ბომბსო რა ესენი რა ვერ ესურიანო და უყურებ ესე და მე სერიოზულად ფიქრობ ესენი ესე რომ დააყრიან ერთმანეთს. კარგია? ხო, ისე ფიქრობენ, თითქოს სხვის ეზოში ხდება, სხვაგან ხდება ეს ჭირი, სხვისი ბავშვები მოკვდებია. შეგადგენენ, ამიტომ შიგნითაც ხო გამოსავალი რა არის? შიგნითაც ხო იგივე, შენ რაც გინდა რომ სოფლიო დაალაგდეს, ისე უნდა ალაგებდე ქვეყანაშიც. რატო? იმიტომ რომ ზუსტად მოცემულობა მოდის ესეთი. როგორ უნდა დაალაგდეს? მე ისე გამოყავთ თითქოს მე ამ ხელისუფლების ისავარა. არა, რას? მე მესმის, როგორ უნდა დაალაგდეს დღეს ამ არეულ ვითარებაში და უყურე, ლიბერალური ფთა ფიქრობს რომ ერთი ნაწილი ამბობს რომ მოდი ყველანი გავერთიანდეთ, თავი დავანებოთ. თუმცა ამასაც არ ამბობენ, თავი დავანებოთ ლიბერალებს. აი ლიბერალები ვინცა ვართ ყველანი ერთად გავერთიანდეთ და ვებრძოლოთ ესენის უყველანი მაინც ერთია ჩვენთვის, თუნდაც დაიყონ, თუნდაც არ დაიყონ, ხო? მეორე ფთა ამბობს, ვარა გავიყოთ. მინიმუმ 2-ად გავიყოთ. მინიმუმ 2-3-ად გავიყოთ. ზუსტად ასევე. მემარჯვენე ფთაც ხომ, აბა ოცნებას ჩავაბარეთ და უთხარით რომ ყველაზე მაგრათ. ეხლა შენ გადაარჩინე, მემარჯვენეობა შენ გადაარჩინე. რა ქვია? ის ფასეულობა თვითონ ნიჭისა წაირთვა. ხო, ამიტომ. წაგვართვა, ხო? წაგვართვა და თან ამბობს რომ არა, ჩემს გარდა სხვა არავინ არ უნდა იყოსო, კაცო. თანერ მე უნდა ვიყო მარტო. რახან მასაც არ გამოზდის. და იქნება დავიწყოთ ფიქრი იმ ადამიანებმა, ვისაც შეიძლება ერთმანეთთან, შეიძლება მე და ბატონ გულბაცაც კონდეს რაღაცა საერთოც და რაღაცა რაშიც გან, ეს ძალიან ბუნებრივია, მაგრამ თუ გვერთიანებს ის რომ ეხლა გადარჩენაზეა ლაპარაკი და არა მარტო გადარჩენაზეა, რაც კითხვა დასვი თქვენ კიდე, გადარჩენის გარდა მაგარი შანსებიცა, რაც რისკებია ზუსტად იმდენივია, დაცაფთხებია შანსები, იმიტომ რომ თუ კარგად გამოიყენეს ყველაფერი, ეს იმას ნიშნავს რომ შენც თამაშში მონაწილე ხარ და შენ შეიძლება საქართველო, აი რომ ამბობენ დავითმა კარგად გამოიყენა სიტუაცია, ბიჭო ვეთანხმები, როგორ აკაც ორადიკობა ერთ ამბოსო გამოიყენა და ხედავ ევროპის მხარეს დადგაო, ბიჭო ევროპისკენ თავის მხარეზე დადგა. გოჩა, დღევანდელ სიტუაციაში ნახე, დღევანდელ ვითარებაში აქვს იმისი უნარი დღევანდელ ხელისუფლებას, რომ ეს სიტუაცია თან მართოს თავის სასარგებლოდ და თან მერე გამოიყენოს. ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და აი მე დღეს შენ გისმინე და იქ შენ ძალიან რთულია, შენ თუ შემოგთავაზებ რომ მოდი ხე ჩვენ ყველა გავერთიანდეთ და აი მაგალითად ბოკერიასთან ერთად და გამორიცხული არ გაერთიანდეთ უყურე რაზე ლაპარაკი. და კარშება და ჩვენც არ უნდა მივიდეთ. მესმის, ოღონდეს კი არის, წრები კი არ არის. იმათთან მოგვიცევს, უნდა ვიცოდეთ აპრიორში. უნდა ვიცოდეთ აპრიორში. რა? რომ მათთან დალაპარაკება მოგვიცევს. იმიტომ რომ მათ ყავთ თავისი მოკავშირეები იგივე იმ ქვეყნებში, რომელ ქვეყნებში იმ ქვეყნებთანაც მოგვიწევს დალაპარაკება, ხო? ისევე როგორც ევროპელებს ყავს მემარჯვენეები და კარგად მოვიდნენ. ისა მე მომისმინე ნდობის ფაქტორი უნდა არსებო. შენ ნდობი, ხო? მაგალითად, აი გოჩა ჯოჯუა ნდობა. არა, არაფერში არ ვენდობი, კაცო. არავის არ ვენდობი. გარკვეული მე როგორც გავიგე, გარკვეული რაღაც იძულებითობის იმაზე არის ლაპარაკი. იძულების კი არა. გარემოებიდან გამომდინარე რომ ის ხარეს იზოლებული იქნება ანგარიში გაგიწიო. კი, მაგრამ ქართული უცნობაც აი ესე იწყება საუბარს. ეს პოლიტიკის თავარი პრინციპია. მომისმინე ქართულ უცნობას ნუ დაველოდებით ის ადამიანები რომლებიც ფიქრობთ რომ აი რასაც ახლა ვლაპარაკობთ დასავლეთით საჭიროა, მაგრამ ეს დასავლეთი იმდენად არა რომ ჩვენ გვარამიეს, ნიკა გვარამიეს დასავლეთი აი რა შეასახეს 2012 წელს ასე საუბრობდა ფოთაშორის ქართული უცნობა და დიდი პოლიტიკა. დამამთავრებელი სხვა რამეს ვამბობ. ეს ის როგორც საქართველოს მოქალაქეები და არსებული ასე ვთქვათ იმ ნაწილის გამომხატავები რომ აი არსებებენ ჩემთან კი არა, ჩვენ ვინც ამათ გარეშე ვარ და ფიქრობ და სხვაგვარ ამათმა დავიწყოთ დალაპარაკება. ეს ნამდვილად ამაში გეთქვით. და ოღონდ წინასწარ აპრიორი უნდა ვიცოდეთ რომ ოცნებასავით კი არ ვიტყვი რომ მტერია, მოღალატეა, აგენტი არა, დაუჯდები და დაველაპარაკები. გესმის ამაშია განსხვავება. დაუჯდები და მეტყვი, შენ ამაში არ ხარ მართალი. ეხლა ეს გადაწყვიტოს ხალხმა. ხომ არჩევნების გზით, როგორ ესე უნდა გადაწყვიტო? გადადგა კაცო ის ფრანგი მაკრონი, თქვა რომ წავა გეძმა უარჩევნები,
Razia laparaki, danishna, ekhlave, tan, imito ro, im tsutas chatarebuli, archevnebia, qualaperi, gamsardebulia. Da, amaze tsota sva azri aqs, ro. Ara, ra, ai, tken chemi black box-i chaikhedet, ara. O, chaikhedet, tken misitqeba. Kho, ai, zan sainteresio. Ekhla me ese vitqvi, modi, mash tsota. Da, ipa itsurebe, amoitsura chveni. Kho, man. Ki batano, gisme. Ese gi ise tsaiqvana sakme khelisuflebam. Rom, მე ვფიქრობ დალაპარაკება, როგორც ბატონი გოჩა ამბობს, მოგვიწევს, ან ბრძოლა უკვე პირდაპირი გაგებით. ვისთან? შიდა, აი ორი დიდი ჯგუფი ავიღო, თქვათ, ვინც არიან ეს რადიკალური მედასავლეთეები და ისინი, ვინც არა ვართ მედასავლეთეები. Da, არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ ვის თქვა რუსეთთან სამოკავშირეოს უნდა ვის ნეიტრალიტეტი უნდა ვის რაღაცა კიდე უნდა ჩინეთი მიაჩნია ზოგს. ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ ავიტანთ მათ დიქტატს თუ არ ავიტანთ. აი იმაზეა ლაპარაკი და ხელისუფლებამ სამწუხაროდ წაიყვანა ეს ისეთი აურია, დაურია ყველაფერი ისე, რომ ის რო იძახის აი მშვიდობა, მშვიდობა შეიძლება მშვიდობა კი ბატონო და ახლა მე ამის წინააღმდეგი ვიქნები, რომ რუსეთთან მშვიდობა იყოს, მაგრამ ამ მშვიდობა მშვიდობის ზახელში შეიძლება ჩვენ კიდევ ერთი შიდა მეშინი ამ სიტყვის თქმა, მაგრამ ომი მოგვიწევს, ომა სამოქალაქო ომია. სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა სამწუხარო და ბევრი არა ვიცით რა ამ თემებზე მსჯელობაც არის კამათიც არის საოცრებელი და საჭირო უნდა რაღაცას ჩამოყალიბდეთ თორე ეს სხვანაირად მართლაც არაფერი არ გამოვა ყველა მხარე და პოლიტიკური ცენტრები გაკეთდეს მე ამას ვფიქრობ ოღონდ ამ პოლიტიკურმა ცენტრმა რასაც ბატონო გულბათი ამას ჩვენ უნარი გვაქვს მათ ველაპარაკოთ ეს უნდა დავანახოთ ეს კი არ ნიშნავს იმას მხარეზე გადავდივართ მაგრამ უნარი გვაქვს ველაპარაკოთ იმიტომ რომ ეს უნარი აუცილებელია იმისათვის რომ სახელმწიფო შევინარჩუნოთ და არ მივიღოთ ის რასაც ყველას გვეშინია ხო სამოქალაქო ერთი დაპირისპირება კიდე ნუ ძალიან ძნელი რამე იქნება აგერ ჩვენ ვართ მომსწრეები და დღესაც კი ზვიადისტები და პუჩისტებად იყოფა კიდე რაღაცა ნაწილი რომელიც ახალგაზრდებმა საერთოდ არის ან არ უყურებენ ამას მაგრამ იმათ თავიანთი ასე ვთქვათ ახალი რაღაც გამოჩნდა და მაშინ ძალიან სერიოზული დარტყმა მიიღო საქართველოს და ვერ გამოვიდეთ იმის მერე კი დიდი მადლობა ბატონო ალბათ მოგვიწევს კიდე შეხვედრა და ალბათ საინტერესო იქნება რომ თქვენს გარდა კიდე სხვაებიც იყვნენ სტუდიაში ვიმჟელოთ საჯაროდ და ხალხის მოსასმენად და გასაგონად და საყურებლად დიდი მადლობა გემშვიდობებით არასკევამდე ნახვამდის